ჩვენთვის ამ წუთში ყველაზე დიდი ტკივილი არის იმ ადამიანების დანაკარგი, ვისთვისაც სამი ღამე არ გძინებია. პირველივე დღიდან სამედიცინო ჯგუფები დგას აქ. ჩვენ ამ წუთში იმუნიზაციის პროგრამას ვასრულებთ, იმიტომ რომ ის აშიშროება, რასაც ტეტანუსიდან სხვა ქვია, უფრო მიწიდან ხდება და ოდნავი ჭრილობაზე, ნაჩხაბზე არის აუცილებელი, რომ მოხდეს ანტიტეტანური შრატის გაკეთება. ასევე დგას სამედიცინო ბრიგადა ჩვენი ონის და არა მარტო ონის, ახლა ველოდებით საჩხერეც უნდა მოვიდესო. კარგად მუშაობს ძალიან წითელი ჯვარი. Ну, რა ვიცით, ვინც გადარჩა, ისეთი დახმარება არაფერი არ დასჭირვებია. მადლობა უფალს და აი ველოდებით იმ უბედურებას და იმ ყოველ წუთიერ ძალიან ძიმე молодინს, რაც შეიძლება იყოს. თუ სასწაული მოხდა და ცოცხლებიც გამოჩნდნენ, ხო, კარგი. ჩვენ გვინდა რომ მოხდეს სასწაული და ის, ვისაც ველოდებით, დავინახოთ ჩვენს გვერდში. შოვი ჯერ ძალიან გამიჭირდება, რომ ცრემლის და ნერვიულობის გარეშე ვისაუბრო, მაგრამ ეს შოვი იყო 64 დედამიწაზე. თავისი ბუნებით, მდებარეობით და იმ მინერალური წყლებით თუნდაც რაც იქ იყო, რომელსაც საკმაოდ სამკურნალო მოქმედება და დატვირთვა ჰქონდა. მე მთელი ბავშვობა შოვში მაქვს გატარებული, შემიძლია ვთქვა. ბახსოვს ის ძველი შოვი. აი სანსეთ შოვი სადაც იყო, იქ იყო ორი მწვანე შენობა, ირის ბარიტები ჰქონდა, გეოლოგების შენობა. შემდეგ აშენდა ეს სანსეტის შედარებით ახალი პერიოდის არის და დედა ჩემი მუშაობდა საბავშვო ბაღში და შოვში თითქმის ყოველ წელიწადს აი ამ მწვანე ორი შენობის დაბლა საბავშვო ბაღები ამოდიოდა. აი ეს დატვირთვა ჰქონდა შოვს კიდევ, რომ ყოველ წელს ონის და არა მარტო ონის მოსული ბავშვები ისვენებდნენ შოვში. ალბათ ჩვენთან ჩამოსული არც ერთი სტუმარი არ დაგვიტოვებია, რომ აი სასწავიყვანოთ, გაფიქრებაც არ გჭირდებოდა, ეს იყო შოვი. ჩვენც ეგრე ძალიან კარგად გვახსენდება შოვი და რა ვიცი, მთელი თურამე კარგი იყო და ესა ყველაფერი გვახსოვს შოვიდან. მახსოვს ის ბილიკი, მინდორი, ის სუნიც კი მცევს იმ მთის ყვავილების და ჩამოვდიოდით შოვის ეს შესასვლელში, იყო ბაზრობა. აი მახსოვს ის ნატურალური პროდუქტის სუნი, ის თაფლი, შინაური караკი, აი რაღაცა სხვანაირი იყო, სხვანაირი დატვირთვა ჰქონდა. აი ძალიან სულთან და აი ყველაფერთან ახლოს იყო რაჭველებთან და არა მარტო რაჭველებთან და არ ვიცი, აი მე აქ ვდგავარ ახლა როგორც ექიმი და ვერაფრით ვერ შევძლებ გავიხედო იმ ხარეს, რომ ისეთ შოვს ვეღარ დავინახავ.